Chemie, ja. Super ის მონა არ იქნებოდა. ველოდებით მაყურებელს, სეთ საინტერესო ამბავი მინდა გაჩვენოთ ექსპერიმენტი. და რა ვიცი, მე მეპირადად არ ველოდი, არ მეგონა, ვერ წარმოვიდგენდი. და თურმე ყველაფერი შესაძლებელია. მომი სანა მაყურებელი შემოვა. ესაა იმსო. აბა, ვსო. აი, აბა, ვსო, და ველოდოთ. აა, რა ელოდებათ? საინტერესო. მართლა საინტერესო კი არა, უცნაური ექსპერიმენტია. ექსპერიმენტი უცნაურია, საინტერესო ამბავს გადავიყარეთ შემთხვევით და მე რომ მოისმენთ ახლა ამ ამბავს, მე თქვენი აზრით მაინტერესებთ, იქნებ სხვა დაზარალებულიც ნახოთ და მოვისმინოთ მათი ამბავი და შევკრათ შემდეგ გადავგზავნოთ ტელევიზიებს, რომ დაინტერესონ ამ ამბით თუ რა ხდება. მე გაჩვენებთ ახლა სარეცხი ფუნილის შეკრას. ეხა ამ ფორმაზე უცებ ახასადაც ამ ფორმაზე დიდი ბოდიში მომიხტია თქვენთან. სოფელში ვარ, ღია ცის ქვეშ და ასეთ მდგომარეობა ამიტომ გვაქვს. მოკლედ ეს არის სარეცხი ფუნილის შეკრა 9 კილოგრამიანი და შეძენილი არის ნაზილბეში, ქობულეთში. აი, ნაზილბეში არის შეძენილი ერთ-ერთმა მომხმარებელმა, ნაზილბეს მომხმარებელმა შეიძინა. ამასთან ერთად კიდე სხვა პროდუქტები და სხვა რაღაცებიც, რაღაცა რამ, რა ვიცი, რამდენიმე ათეული ლარის იყო ჯამში, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ამის ფასი იყო ძალიან დაბალი და ძალიან ხელმისაწვდომი ამ ჩვენი, რა ვიცი, გაჭირებული მოქალაქეებისთვის, გადაწყვიტა და შეეძინა ნაზილბეში ეს. და შეიძინა. მაგრამ აღმოჩნდა ის, რომ მან სარეცხი ფქნილი კი არა, მან შეიძინა. დაუშვათ, აი 9 კილოგრამიანი ხო, 8 კილო მარილი და 1 კილო სარეცხი ფქნილი. ვინაიდან სულ არის მხოლოდ ფერადი ფანტელებია სარეცხი ფქნილი დანარჩენი, რასაც თეთრს ხედავთ, ეს არის მარილი. და სარეცხი მანქანა დაზიანდა ამის გამო. არ ვიცი კიდე ჯერ სანამ მიხვდებოდნენ რომ მარილი იყო და არ იყო სარეცხი მანქანას, რა ვიცი, გაზიანდა, გაფუჭდა და ასე შემდეგ. ეხლა ექსპერიმენტ ჩავატარებთ და ნახავთ თქვენს თვალწინ, რომ დავწმუნდეთ ყველანი ერთად, მეც პირველად და დავესწრო ამ ამბავს, რომ მარილთა გვაქვს საქმე და არავით არის სარეცხი ფქნილი არაშით. ხო, კაფიც კი არ აქვს და ნახოთ აბა რამდენად დააყენოს ამან კაფი. კაფი, რა თქმა უნდა, ახლა პერატიპ იმას, რა ქვია, მატერიას თუ რაცა ექნება, მაგრამ აქ მარილი დარჩება, რაც დარჩება, ყველა მარილი იქნება. წარმოიდგინეთ, ერთი ჭიკა სარეცხი ფქნილი რა კაფს დააყენებს, რომ კაფი რო დამიყენო, შეძლებ? რაც ვიხო იმან, ერთი ჭიკა დაამატე კიდევ, ერთი ჭიკა დამიმატე. არა, კიდევ უკეთ მოვინაცვლებ მე, რომ კაფი. აი ასეთი. მარილის რაღაც მოზარალ. მარილი ძალკე მომყიდე და ეს არის და ეს არის შეძენილი ქობულეთში, კონკრეტულად ქობულეთში ნაზირბეში, მერის მოპირდაპირ მხარეს რაცა. ეს არის ორი ჭიქა. სარეცხი ფუნის კაფი არის ეს კონკრეტულად, ეს აი ცოტა კაფი რაცაა და ეხლა ჩვენ გადავუღრით ამ წყალს და ვნახავთ რამდენი მარილი დარჩა, ისე რომ არ გადავაყოლოთ. დანარჩენი ყველა მარილია. არა, გაყვა მგონი და ნახავთ ახლა ჩვენ მარილს კონკრეტულად. აი ასეთი ამბავი და კიდევ ახლა მეც მოგიყვებით ამ ფაქტთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდება ეს ამბავი. ეს არის მარილი. აი მარილი და მაინტერესებს თქვენ თუ ქონიათ ასეთი შემთხვევა, თუ ქონიათ ასეთი შემთხვევა, ძალიან გთხოვთ კომენტარებში დაწერეთ. და ეხლა კიდე მე მოგიყვებით ერთ პატარა ამბავს, თუ რეალურად როგორ ხდება ეს ამბავი, იმიტომ რომ მოვიკითხეთ და გვითხრეს ჩვენ ასეთი ამბავი, რომ კონკრეტულად დისტრიბუტორები, რომლებსაც შემოაქვთ კონკრეტულ სუპერმარკეტებში თუ ან ბრენდებში ეს სარეცხი ფქნილი, ისინი თავისებურად ამას აფასოებენ, მარილს ურევენ, შემდეგ წებავენ უკვე და ამას ეტყობა, რომ არ არის ქარხნული და დაწეპილი შეკრული ცელოფანი ეს პარკი და არის ხელით დამუშავებული.
ხელი დამუშავებული და ამიტომ ისინი რა ვიცი, ფას კი უკლებენ შედარებით, მაგრამ რა თქმა უნდა, უღირთ და მეტი მოგებას უტოვებთ და ესე გვასაღებენ, მოკლედ ესე ჩვენ მომხმარებლებს სარეცი ფუნლის მაგრამ მარილს ვთავაზობენ და ჩვენ ვერ წვდებით ჩვენი სარეცხი, მან მართლა სარეცხი მანქანა გაკუჭდა და რა ვიცი, მოკლედ ზარალი ერთი ისრო ზრალია, მაგალითად მარილი შევიძინე სარეცხი ფულის, მაგრამ რა სასაცილოც კი აღარა თუ არა სატირალი ტექნიკას, ხო და კიდე რა ვიცი, ძალკე კიდე ტექნიკაც. ეს იყო ამბავი, დამიჭირე და მე მინდა რომ თქვენი აზრი დააფიქსიროთ, მოგწეროთ თქვენ, თუ შეგიმჩნევათ გავსი რაღაცა, თუ შეგიმჩნევიათ რომ მაგალითად მარილი შეიძინა სარეცხულის მაგივრად და მოგწერეთ კომენტარებში ან პირად შეტყობინებებში რომ ნახოთ რამდენი მოქალაქე დაზარალებული და ნახოთ მაგალითად ხომ არ ვწდებით და იქნებ რა ვიცი ვწდებით და სხვა რავინ არ ყოფილა ასეთ შემთხვევაში. შეძენილი არის ქობულეთში ნაზიბეში და ჩვენ ამ თემით დაინტერესდებით აუცილებლად და ჩვენ გავუყვებით ამ თემას ბოლომდე, სანამ არ დავადგენთ რეალურად რა ხდება და რატომ ხდება ასეთი ამბავი. ეს იყო სულ რა, ამის თქმა მინდოდა, აი კიდე ერთხელ 9 კილოანი სარეცხ ფუნილის ტომარა შეძენილია ქობულეთში ნაზილბეში, სულ სადაც აი შადრეუნებია ქობულეთის მერის მოპირდაპირე მხარეს და თქვენი აზრიც დააფიქსეთ კომენტარებში, თქვენ თუ გონიათ მსგავს შემთხვევა რომ მარილი შეგიძენიათ სარეცხი ფუნილის მაგივრად. მადლობა ძირფასი.